ახლა კი 96 წლის თინა გრიგალაშვილის შესახებ გიამბობთ, რომელმაც ბოლო 20 წელი რუსთავის დასუფთავების სამსახურში გაატარა. როგორია პროფესიით პედაგოგის განვლილი ცხოვრება და რა იყო მოტივაცია, რამაც ასაკოვანი ქალბატონი ქალაქის სამსახურში ჩააყენა. ნახეთ რუსუდან ლოლაძისა და ირაკლი თელაურიძის სიუჟეტი. მე დავიბადე აპრილის თვეში. რუსთავიდის ბუნება მკვდარი. არეულ მარტის წვიმადა თქეში რუსთავი ისხლება მზიანი დარი დაიახლა რო არი ასეთით. ალბათ ამიტომ გამომყვა წესად. მოუსვენრობა, შრომა და გარჯა. მალე 97 წლის გახდება, სიცოცხლე კი მუდმივ შრომასა და სხვებზე ზრუნვაში გაატარა. ბოლო 20 წელი მეეზოვედ მუშაობდა, თუმცა პროფესიით ფილოლოგია, 50 წლიანი პედაგოგობის სტაჟით. არის ლექსების კრებულის ავტორი, ასწავლიდა სხვადასხვა სკოლაში, თუმცა პრინციპი ყველგან ერთი ჰქონდა. ჩემი მთავარი ის იყო, რომ მომავალი თაობა გაზრდილიყო ქვეყნის სიყვარულით. ირულმყოფთა სიყვარულით. ცუდის დაგმობის სურვილით და სიახლის რაღაცა კარგის დამკვიდრებით. ქართულს ასწავლიდით? კი, ქართულს. ქართულს ასწავლიდი, ჩემ საყვარელ ენას ქართულს. პატარა ქართველმა ერმა მსოფლიო ლიტერატურის საგანძურს 7 დიდი მოღვაწე მისცა. აი მათი მარად უკვდარი სახელები: ილია, ვაჟა, გალაქტიონი. მსოფლიო მნიშვნელობის პოეტები არიან ეს 7. საკუთარ ქალაქზე ზრუნვა და შრომის მოყვარეობა იყო ის, რის გამოც თინა გრიგალაშვილმა მეორე პროფესიად შეითავსა. უკვე 20 წელია მისი დღე მზის ამოსვლამდე იწყება. სასიამოვნოც იყო და ზოგჯერ ცოტა არ იყო სითვილოგინის დატოვებაც გეზარება რაღაცნაირად, მაგრამ გარეთ რო გამოიზოი და დამინახავდი მზიაპირებ ამოსვლას, ახეთ ციტები ჭიკჭიკებდნენ, იქით რაღაცა მიხაროდა და მაძლებდა ყველაფერი ეს სტიმულს, რომ მე მემუშავა. დგებოდი ისე, რომ წინასწარ გრძნობდი, როგორი სამუშაო მექნებოდა. ქარიანი თუ იყო მას, ძალიან ფოთოლცენა როცა არის რთულია. მე ახლა ისე კმაყოფილი ვარ, რძავანები თავი, რატომ იცით, ფოთოლცენა დამთავრებულია. როცა რთული იყო მუშაობა, მე ვიმუშავე. თინა გრიგალაშვილს საუკუნემდე 3 წელი აშორებს. არ იცის, როგორ შეელევა ყოველდღიურობას, თუმცა ფიქრობს, რომ დროა დაისვენოს. ყველასთვის ამაგალითო ქალბატონი რუსთავის მერმა მადლობის სიგელით დააჯილდოვა. მას სიცოცხლის ბოლომდე ხელფასი ისევ შეუნარჩუნდება. ყველაზე ადრე რო დგებოდით და უვლიდით ქალაქს, მაგისთვის გვინდა რომ ძალიან დიდი მადლობა გითხრათ და ძაული რუსთავის გულში ხართ და დარწმუნებული ვარ რომ მთელი საქართველოსთვისაც იქნებით მისაბაძე ადამიანი. საკმაოდ ემოციური იყო თინა ბებოს ბოლო სამუშაო დღეც. სახლით წესრიგში მაქვს მოსაყვანი შვილო. ახლა მართლა ბევრი გიცნობს ადამიანს, ჩემი ყოფილი მოსწავლეები, ასე რომ მიდიან, იქით მე ვარ, მესალმებიან ხელის აწერით. ხო და მოვა ახლა სამძიმარზე ვიღაცეები და ჩემი სახლი არ მინდა უწესრიგო. თეატრო სამძიმარია. აი თქვენთვის დაშხოს იყოს და თქვენთვის სულ ზღურბლზია მოსული.